ვიცით, ამ შეღავათების შესახებ, ვინც უმუშევრად დარჩა დროებით, როგორ უნდა აიღოთ თანხა ეს შეღავათი, რაც მთავრობამ დააწესა. Რა ვიცი, ყველაფერს კაპირდებიან და ნახოთ ეს მაისის თვე მოვა და როგორ რა იქნება. ნამდვილად სასაყვედური ახლანდელ დროში, რასაც გვიკეთებენ. Ხო, ნამდვილად არაფერი არ გვაგონია, რაც შეიძლება ყველაფერს გვიკეთებენ. არ მიმართი არავისთვის. რატო? Რა ვიცი, აბა თუ უნდებიან ისას მოგცემენ და თუ არ უნდებიან აზრი არა აქვს. Tu mi martet vinmes da raimens. Ჯერჯერობით არის. რატო? Რა ვიცი? ეს ახალგამოცხადებულია და. აპირებს? კი, რა თქმა უნდა. Tu marto unda. ვიცით? Ა, სახელი მა, გამგეობას. Რა ვიცი, თუ რაცა შეღავათი იქნება, შეიძლება მოგცე რაღაც. რაღაცა გარკვეული რაღაცები ცოტათი ვიცი ხო რაღაცები. რაღაც ფინანსური დახმარებები და რაღაცები ხო ვიცი. ესეთი რაღაცა. ხო, არა, მაინც და მაინც არა რა. დათა რა. ავი, არ ვიცი, მაინც და მაინც ხა არ მაინტერესებს რა. ამა დახმარება რომ დავებოდი, მაშინ უმუშევრებს დაეხმარებოდი. საერთოდ უმუშევრები როა. და თვით დასაქმებული დღეს ვიკითხე სხვათა შორის და პასუხი ვერავინ ვერ გამცა. საბუთი მოიდანეო, საიდან მივიდა საბუთი? ვინ მომცემს საბუთს, რომ თვით დასაქმებულიო?